საქართველოს ევროპამ დაუდასტურა უპირობო მხარდაჭერა. სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლომ სამართლებრივად, ბრუსელმა პოლიტიკურად მხარი დაუჭირა საქართველოს, ჩვენ თითოეულ ჩვენს მოქალაქეს, როგორც ევროპული ოჯახის წევრებს. ჩვენ დაგვიცვა მან ხელისუფლების თვითნებობისგან. საერთაშორისო პარტნიორების გზავნილებით, ევროსასამართლოს ბოლო გადაწყვეტილებებით ჩვენ ქვეყანაში ყველამ ერთად დავიცავით მედია პლურალიზმი, გამოხატვის თავისუფლება და რაც მთავარია, ჩვენი მოქალაქეების ევროპული არჩევანი. ამ პროცესში დადასტურდა, რომ სწორედ ხელისუფლების თვითნებობისგან დაგვისვა ჩვენ ევროპა. საქმე, რომელიც იხილება სტრასბურგში, არის საქმე საქართველოს წინააღმდეგ. დიახ, საქართველოს წინააღმდეგ, მაგრამ ეს არის სტანდარტი ნებისმიერი დავისას ევროსასამართლოში. ხოლო ხელისუფლებისგან ჩვენ გვესმის შეგნებული ტყუილები და მანიპულაცია საქართველოს მოქალაქეების შეცდომაში შეყვანა შეგნებულად. მე ვალდებული ვარ რესპუბლიკური პარტიის სახელით შევახსენო პრემიერ-მინისტრს, რომელმაც ძალიან მკაცრი გზავნილი მიიღო ევროპარლამენტარებისგან, პარლამენტის სპიკერს და მის უმრავლესობას, რომ ნუ დაამატებენ უკვე დაშვებულ შეცდომას, შეგნებულ შეცდომას, რადგან ნებისმიერ შედეგზე პასუხისმგებლები არიან თავად ისინი და ამ განცხადებებით ისინი ხელს უწყობენ გაძლიერებას ანტიდასავლური განწყობების და შეგნებულად მიდიან ტყუილზე, რომ შეცდომას შეიყვანონ მოქალაქეები. მე მათ შევახსენებ კიდევ ერთხელ, რომ შედეგზე პასუხისმგებლები არიან თავად და ამ პროცესში ჩვენ რესპუბლიკელები გავაგრძელებთ ჩვენს პარტნიორებთან ერთად თანამშრომლობას. როგორც ევროპის საბჭო, ასევე ევროკავშირი არის ქართული ხალხის და ჩვენი ქვეყნის გარდაუვალი არჩევანი. ნებისმიერი ხელისუფლება, თუ ნებისმიერი სუბიექტი, რომელიც ეცდება, რომ ქართული ხალხის ევროპული არჩევანი, თუ ევროატლანტიკური არჩევანი შეცვალოს, ის ნებისმიერ შემთხვევაში იქნება დამარცხებული. მიმდინარე პროცესებმა რუსთავი ორთან დაკავშირებით ნათლად აჩვენა ის, რომ ევროპა დგას ჩვენი ქვეყნის გვერდით, როგორც პოლიტიკურად, ასევე სამართლებრივად, სიტყვით და საქმით ადასტურებს იმას, რომ ის არის თითოეული ჩვენგანის გვერდით. სინამდვილეში მინდა ორიოდი სიტყვით განუმარტო, რა პროცესებთან გვაქვს საქმე და რას ნიშნავს ის, რომ რუსთავი ორი უჩივის ევროპის სასამართლოში სახელმწიფოს. ევროპის საბჭოს ნებისმიერი წევრი ქვეყნის ნებისმიერ მოქალაქეს უფლება აქვს უჩივლოს საკუთარ სახელმწიფოს საკუთარი უფლებების დაცვის მიზნით. 800 მილიონამდე ადამიანს უფლება აქვს მიმართოს ევროპის სასამართლოს და უჩივლოს იმ ხელისუფლებას, რომელიც არღვევს მის უფლებებს. მარტივია, მეგობრებო, ეს საკითხი და მანიპულირება ამ თემით და სათაურების გამოტანა, რომ რუსთავი ორი ჩივი სახელმწიფოს წინააღმდეგ, თითქოს რუსთავი ორი არის სახელმწიფოს მტერი, ეს არის უსამართლო დამოკიდებულება და მოქალაქეების მცდარი აზრის ჩამოყალიბების მცდელობა ხელისუფლების მხრიდან. ამიტომაც მოუწოდებთ ისევ ხელისუფლებას, რომ შეწყვიტოს მანიპულაცია თავისი, ასე ვთქვათ, message box-ით და მიაწოდოს ზუსტი ინფორმაცია საქართველოს მოქალაქეებს, იმისათვის რომ მათ ჰქონდეთ სწორი წარმოდგენა პროცესებზე. და ბოლოს, ჩვენ რესპუბლიკელებმა ბევრჯერ ვითანამშრომლეთ ევროპულ პარტნიორებთან. უკანასკნელი თანამშრომლობა იყო ძალზე წარმატებული. ეს პროცესი შეეხებოდა ევროპის სასამართლოს მოსამართლეთა შესარჩევ კონკურსს, რომელიც უსამართლოდ გააფუჭა საქართველოს მთავრობამ თავისი გადაწყვეტილებით და იქ ჩვენ მივიღეთ პოზიტიური შედეგი და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ რუსთავი ორის საკითხთან დაკავშირებით თანამშრომლობაც იქნება ასეთივე წარმატებული, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა ქვეყანა, რომელშიც არსებობს სამართლიანი სასამართლო და გამოხატვის თავისუფლება. დიდი მადლობა.